გამოჯადოებული უფლისწული. იყო და არა იყო რა, იყო ერთი მეფე, რომელსაც ულამაზესი ქალიშვილები ჰყავდა. მაგრამ უმცროსი გოგონა ნამდვილი მზეთუნახავი იყო. მამასაც განსაკუთრებით უყვარდა და ყველაფერს უსრულებდა. ერთ დღეს მეფისასულმა სათამაშოდ ოქროს ბურთი ისურვა. რასაკვირველია, მამა მაშინვე აუსრულა ნატვრა და მას შემდეგ მზეთუნახავი ყველგან დაატარებდა საყვარელ სათამაშოს. მეფისასახლესთან ახლოს შრიალა ტყე იყო, სადაც მეფისასული ზაფხულის ცხელ დღეებს ერთ დიდ მუხას აფარებდა ხოლმე თავს. თანაც იქვე ღრმა ჭა იყო, საიდანაც გრილი სიო ამოდიოდა. ოდა იმ დღეს გაიღვიძა თუ არა გოგონამ თავის საყვარელ ადგილს მიაშურა. ჭის კიდეზე ჩამოჩდა და ბურთით თამაში დაიწყო. ერთხელა აგდო ზემოთ, დაიჭირა. მეორეთ ააგდო, დაიჭირა. მესამედ კი ოქროს ბურთმა შიგ ჭაში მოადინეს ხარტიანი. მეფისასულმა ჭაში ჩაიხედა და შიშისგან აკანკალდა. ჭა ისეთი ღრმა იყო, რომ ბურთი კი არა, ფსკერიც არ ჩანდა. მეფისასულმა ტირილი მორთა. ცრემლები ღაპაღუპით ჩამოსდიოდა და ჭაში წვეთავდა. უცებ ესმის, რა გატირებს მშვენიერო ასულო. მოიხედა და ადამიანის ენაზე მოლაპარაკე ბაყაყი შერჩა ხელში. ჩემი საყვარელი ოქროს ბურთი ჭაში ჩამივარდა, რა ვქნა არ ვიცი. ნუ ტირი, მე დაგეხმარები, მაგრამ სანაცვლოდ რას დამპირდები? კითხა ბაყაყმა. რასაც ისურვებ ყველაფერს მოგცემ, ოღონდ ბურთი მიპოვე, უპასუხა მეფისასულმა. ერთადერთი ის მინდა, რომ დამიმეგობრდე და შემიყვარე. ერთად ვითამაშოთ და შენი ოქროს თეფშიდან მაჭამო, შენი პატარა თასიდან მეც დამალევინო და შენთან ერთად დამაძინო. თუ ყველაფერ ამას დამპირდები, მაშინვე ჭაში ჩავხვდები და ოქროს ბურთს ამოგიტარ. გპირდები, ყველაფერს შეგისრულებ, ოღონდ ბურთი მომიტანე, წამოიძახა მშვენიერმა პრინცესამ. თან გაიფიქრა, რას მიედმოედება, ვის გაუგია ბაყაყის და ადამიანის მეგობრობა. ბაყაყი მაშინვე ჭაში ჩახტა და ბურთი ამოუტანა. გახარებულმა მეფის ქალმა დასტაცა ხელი საყვარელ სათამაშოს და უკან მოუხედავად მოჰკურცხლა სასახლისკენ. საწყალი ბაყაყი კი ისევ თავის ჭაში დაბრუნდა. მეორე დღეს, როცა მეფის ოჯახი სასადილო მაგიდას შემოუსხდა და მეფისასულმა ოქროს თეფშიდან ჭამა დაიწყო, უცებ მარმარილოს კიბეზე ტყლაშა ტყუში გაისმა. თითქოს ვიღაც კიბეზე მობობღავდა. მერე კარზე დააკაკუნა და დაიძახა. მეფისასულო, კარი გამიღეო. გოგონამ კართან მიირბინა. გააღო და რას ხედავს? ზღურბთან ბაყაყი დასკუპებულა. შეშინებულმა გოგონამ სწრაფად მიხურა კარი და კვლავ მაგიდას მიუჩდა. მეფე დაინტერესდა, ვინ არისო? ვინდა ბაყაყი. გუშინ ტყეში თამაშისას ჩემი ოქროს ბურთი ჭაში ჩამივარდა და ამ ბაყაყმა ამომიღო. სანაცვლოდ კი მეგობრობა შემომთავაზა. მეც დავპირდი, აბა რა ვიცოდი თუ ჭიდან ამოხტებოდა და კარზე მომადგებოდა. მაშინ მეფემ უთხრა, რადგან სიტყვა მიეცა, უნდა აასრულო. შემოუშვია გაბეზარი ბაყაყი. გოგონამ კარი გააღო. ბაყაყი ჯერ გვერდით მიუსკუპდა მეფისასულს, მერე მაგიდაზე ახტომა მოინდომა. გოგონამ დაუშალა, მაგრამ მეფემ შეახსენა, პირობა ხომ არ დაგავიწყდაო. მაგიდაზე ასკუპებულმა ბაყაყმა ახლა მისი ოქროს თეფშიდან ჭამა მოინდომა. მიირთმევენ ორივენი ერთი თეფშიდან, მაგრამ მეფისასულს ლუკმა ყელში არ გადასდის. კარგი, თქვა ბაყაყმა, დავნაღდი. ახლა შენს საძინებელში წამიყვანე, შენ გვერდით უნდა დავიძინეო. მეფისასულმა თავი ვეღარ შეიკავა და ტირილი მორთო. ბაყაყთან როგორ უნდა დავიძინოო? მეფე განრისხდა. გაჭირვებაში ვინ დაგეხმარა დაგავიწყდა? ახლა კეთილი ინებე და აუსრულე საწადელია. მეტი რა ძალა ჰქონდა. მეფისასულმა ბაყაყი ორი თითით აიყვანა და თავისი ოთახის კუთხეში დასვა. მაგრამ ბაყაყმა არ მოისვენა. ახტა, დახტა გოგონას აწოლში, ჩახტა და ეუბნება. მეც დავიღალე, ალბათ შენც გეძინება. ახლოს მომიწექი, თორემ მამა შენთან დაგაბეზღებ. გაბრაზდა მეფის ქალი, დასტაცა ხელი ბაყაყს და მთელი ძალით კედელს მიანარცხა. თან მიაწახა, საზიზღარო გომბეშო, ახლაც არ მომასვენებო? მაგრამ ჰოი საოცრება. გოგონამ თვალებს არ დაუჯერა. ბაყაყი უცებ
შვენიე რუფლის წულად იქცა და გაოცებულ მეფის ქალს უამბო, თუ როგორ მოაჯადოვა ბოროტმა ჯადოქარმა და რომ მისი ერთადერთი მშველელი მეფის ასული უნდა ყოფილიყო. ახალგაზრდები ერთმანეთს გადაეხვივნენ, მერე კი მეფეს ეახლნენ და ეს ამბავი ახარეს. მეორე დღეს მეფემ დიდი ქორწილი გამართა. ქორწილის შემდეგ კი ახალგაზრდები უფლისწულის მშობლებთან გაემართნენ. წარმოიდგინეთ, როგორ გაუხარდებათ ყმაწვილის დედმამას და რა საკვირველია, მათაც დიდი ხინი გამართეს. მეფის ასული და უფლისწული ბედნიერად ცხოვრობდნენ და როცა მოხუცნენ შვილებსა და შვილიშვილებს, თავიანთ თავგადასავალს უყვებოდნენ.